ამეტანი გამიჭირდა მართაც ამეტა ამ ქალიშვილების შენ ერთი ყავდა და ქემოხეთ მისი გათხოვო მე კი
Thank you.
Oh!
ვოკალი ოჯახში შეიყვანოს. Oh, my God.
Never, or if I, yes, should
Thank you.
Oh, please, come back.
ჩამირჩა. ხელში ჩამირჩა ოთხივე გოგო.
cara mi malo fatto no, non c'è cara ma scherzina, mi sono pure la sedicina, si c'è di cara per i chiedina.